ჩვენ ვამბობთ ძალიან მარტივ საკითხს. ამ საქმეში დასახელებულია მთავარი პროკურორი და საზღელახსულების მაღალი თანამდებობის პირები. ვერცერთი ეს უწება ობიექტურ გამოძებას ვერ ჩაატარებს, იმიტომ რომ ისინი დაინტერესებული მხარეები არიან ამ ყველაფერში. სწორედ ამიტომ ვამბობთ, რომ დამოუკიდებელმა მიუკერძოებელმა კომისია იქნება ეს, თუ ჯგუფი უნდა მოახდინოს ეს გამოძიება ცალსახად. ეხა ენა ზვალი არ აქვს და ნახე დაშოს ხوار შეესთავაზებთ რომ ერთ-ერთი წარმომადგენელი იყოს ამ შელის ჩაერთოს ამ კომისიაში ჩვენ არაფერი საწინააღმდეგო არა გვაქვს ჩაერთოს თვითონ თინახი დაშელ და მოდით გამოვიძიოთ რეალურად რა მოხდა ამ შემთხვევაში ჩვენ ამას ვერ ისინი რას გვეუბნებიან იცით არა ვინც ამ დანაშაულში შეიძლება მონაწილეობს აი მათმა გამოიძიონ ეს ყველაფერი ეს ხო არალოგიკურია და აბსურდულია საერთოდ იცოდე ყველაფერი ექსკლუზიურად.